მეგახლავართ გიორგი დელია. თქვენ უყურებთ გიტარის სკოლის გვერდზე. აი დღეს გასწავლეთ ძალიან ლამაზ სიმღერას, რობი უილიამსის სიმღერას She's the One. შესავალი ამ სიმღერას იწყება. ლამაჟორის თვითონ სიმღერაც იწყება. ლამაჟორში არის მეორე ლაჩი, მეორე, მესამე და მეოთხე სიმი. მეხუთე ლამაჟერებს. ისეგი. ისეთ ხელის მძრავა. შემდეგ დემეიჯი 7. ეს არის მეორე ლაჩი, მეორე პირველი და მესამე სიმი. მეორე და ნაზერე. და შემდეგ იწყება უკვე სიმღერა. I was her, she was me. სიმინორი ამ ბემი საჩვენებელი თითი მეორე ლაჩი ბარე მეხუთე სიმიდან მესამეში მეორე სიმი მეოთხეში მესამე და მეოთხე სიმი if somebody call me oh ეს შვიდი ეს არის პირველ ლაჩი არის მესამე სიმი მეორეში მეხუთე ექვსივე სიმი შეგვიძლია გავაჟაროთ If somebody called me oh she's the one La majorité is a damage We may not if somebody called me oh Et je dis Be la majorité she's the one La majorité mere modis sept accordi uken la septi უშვებთ მესამე სიმი ღია მეოთხე და მეორე სიმი შეგიძლიათ ესეც აიღოთ შეგიძლიათ ესეც აიღოთ ეს ღია სოლ ამით შეცვალოთ და ბარე ჩატეხოთ მეორე მესამე მეოთხე სიმი აიღოთ ესეც ლა მაჟორ სეპტაკორდია ეს შეგიძლიათ ჩატეხოთ She's the one. Ანუ ხო ეს უფრო უხდება. შემდეგ რე მაჟორი შეგიძლიათ ახარება, შეგიძლიათ ახარება. მოდი პოზიცია უფრო მარტივ ვერსიას განახევთ. მეორე ლაჩი. პირველი და მესამე სიმი, მესამე ლაჩი, მეორე სიმი. When you get to you wanna go and you wanna go. სულ რე მაჟორი, შემდეგ კაც. Smile La majorita მე სეთ აკორდი ხდება უშო მესამე სიმი ღია Smile ისევ რე მაჟორი When I say when I say yeah სიმი ნორი მერე სი მინორ 11 ნავატები პატიეზი ბრალო მეორე და მესამე და მეოთხე სიმს აუშვებთ და ატოვებთ საჩვენებელთიც აქ იგივე ნაირად ანუ მეხუთე სიმიდან მეორე ლაჩი ბარე საჩვენებელთიც და მესამეში ხოლოდ მეორე სიმი You'll be so high when you fly
შემდეგ არის მიმაჟორი უკვე ღია პოზიციაში საჩვენებელი თითით. პირველში მესამე სიმი, მეორეში მეოთხე და მეხუთე. შემდეგ იგივე აკორდები მეორდება, რაც არის სტროფებში, იგივე აკორდები მეორდება და ბოლოში გვაქვს ესეთი დასასრული. I was so, she was me, we were one, we were free, if somebody დიეზ მინორი ერთვება ბოლოსკენ უკვე. ექვსივე სიმი მეორე ლაჩი საჩვენებელი თითით, მეოთხეში მეხუთე და მეოთხე. She's one, yeah she's one. Re majori, one, if it's somebody. ეს არის სიმი მინორი, so call me your, she's one. ასე თავდება ეს. ამ სიმღერაში ისეთი სირთულე არაფერი არ არის. სულ თითქმის ერთი და იგივე მეორდება სტროფებში, მეტი განვითარება არ არის და ბოლოში დასასრულში ერთადერთი გვემატება ეს ფადიეს მინორი ხალი აკორდი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრაზე.